გამარჯობა, მე ვარ ჟურნალისტი თამარ კარელიძე, ვიღებ გამოწვევას, რომელიც ჩემმა კოლეგამ გორიდან კატო ქოთოლაშვილმა დავამიგზავნა და ვაპირებ თავზე გადავისხა ყინულიანი წყალი. თუმცა მანამ სანამ ამას დავაპირებ, ვაპირებ რომ გადავრიცხო თანხა WeHelp-ზე და ასევე მინდა გამოვწვიო ოთხი ადამიანი, რომელსაც მომდევნო 24 საათის განმავლობაში ექნებათ ვალდებულება გააკეთონ იგივე რასაც მე გავაკეთებ, თუ არ და მოვწვევთ WeHelp-ზე გადარიცხონ უფრო მეტი თანხა. მოკლედ ეს ოთხი ადამიანი არის, პირველი ამბებიჯის რედაქტორი გიორგი გიორგაშვილი, VTB ბანკის იურისტი დავით კლდიაშვილი, რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ნათია კუპრაშვილი, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ დავალება 24 საათის განმავლობაში უნდა შესრულდეს და ნათია ამ ეტაპზე არის გაციებული, ამიტომ ეს დავალება, რომელიც წყლის გადავლებას ეხება, უნდა შეასრულოს მისმა მეუღლემ, მსახიობმა დათო ყვავაძემ და ბოლოს მინდა გამოვიწვიო საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. მე ვიწყებ. Same, same.